Wait a second. So light 'em up. Maserati-ს პირველმა ყოველგანმავალმა 2018 წლისთვის ახალი სისტემები მიიღო და დროს დაეწია. Maserati-ს ფანებს ამ მანქანის გამოსვლა არ უხაროდათ. იმიტომ რომ Maserati-ს სპორტული ავტომობილების იტალიური ტექნიკით აღჭურვილ ფილიგრანულ კუპეებთან და ელეგანტურ სედანებთან ასოცირდება. გასულ ზაფხულს კი ამ შესანიშნავ ბრენდსაც უწია SUV-ის ვირუსმა და მის სამოდელო რიგშიც გამოჩნდა მანქანა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნად კლასს წარმოადგენს. Maserati Levante სიგრძეში 5 მეტრია და 2 ტონაზე მეტი წონის. ევროპელები მას უმეტესად დიზელის ძრავით ყიდულობენ. რაც ასევე უცნაურად ჟღერს, გამოსვლის შემდეგ Levante ბევრმა ადამიანმა შეუკვეთა მისაბმელის კაუჭით. ეს პრინციპში ლოგიკურიცაა, რადგან მისაბმელის დასაშვები წონის გასწრივ 2.7 ტონა უწერია. ეს იმას ნიშნავს, რომ Levante-ს შეუძლია ნამდვილი ვირი იყოს. სწორედ ამიტომ არ მოეწონათ Maserati-ს ფანებს Levante. Zustat ise, როგორც თავის დროზე Porsche-ს ფანებს არ ეხადებოდათ გულზე Cayenne. Სამაგიეროდ, თავად იტალიური მარკისთვის, რომელიც Fiat Chrysler-ის კონცერნს ეკუთვნის, ეს მანქანა ნამდვილი ანგელოზია. იმიტომ რომ Levante ძალიან მალე გახდა ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი მანქანა Maserati-ს ისტორიაში. თავად განსაჯეთ, Levante უფრო უკეთ იყიდება ვიდრე Ghibli, Gran Turismo, Gran Cabrio და Quattroporte ერთად. აღსანიშნავია ისიც, რომ ყიდველები Levante-ს სხვა Maserati-დან კი არ ჯდებიან, არამედ სხვა SUV-ებიდან. მისი მყიდველების უმრავლესობა Porsche Cayenne-ის ყოფილი მფლობელია. SUV კლასის უმაღლესი ლიგის სპორტული ლიდერის წოდებისთვის მებრძოლი Levante ახლა კიდევ უფრო უკეთესადაა მომზადებული ვიდრე ერთი წლის წინათ. Maserati-მ თავისი პირველი SUV თავიდან რამდენიმე თანამედროვე ასისტენტ სისტემის გარეშე გამოუშვა. ახლა კი იტალიელმა ტექნიკოსებმა ეს დანაკლისი აღმოფხვრეს. მაგალითად, 2018 წლიდან ჰიდრავლიკურ მოხვევის სისტემას ელექტრონული ცვლის. ავტომობილმა ასევე მიიღო კურსის და საცობის ასისტენტები. პლუს ამას, Levante-მ მიიღო კიდევ არაერთი ისეთი სისტემა, რასაც თანამედროვე მყიდველი ამ კლასის და სეგმენტის მანქანაში ელოდება. მაგალითად, დისტანციის რადარი, უხილავი ზონის განგაში, საგზაო ნიშნების ამოცნობა და ასე შემდეგ. ავტობულდმა 2018 წლის მოდელით უკვე გაისეირნა და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. პაციენტი თავს შესანიშნავად გრძნობს. მოხვევის ახალი სისტემა უნაკლოდაა შესრულებული, რასაც ველოდით კიდეც. იმიტომ რომ Maserati-ში მოხვევის სისტემის შექმნა ძალიან კარგად ეხერხებათ. Levante ზუსტად უხვევს და მძღოლ საშუალებას აძლევს მოსახვევები იდეალურად გაიაროს. არადა ხომ იცით, ასეთი SUV-ის სიმძიმის ცენტრი ყოველთვის მაღალია. სატესტო ეგზემპლარს სამი ხელმისაწვდომი ძრავიდან ყველაზე მძლავრი ჰქონდა. ეს არის ბენზინის 3 ლიტრიანი 6 ცილინდრიანი twin turbo 430 ცხენის ძალით. ეს ძრავა Ferrari-ს მიერაა შექმნილი. აღსანიშნავია, რომ იგივე აგრეგატი 350 ცხენის ძალითაც ახალმისაწვდომი და ასევე არსებობს 3 ლიტრიანი 6 ცილინდრიანი დიზელი 275 ცხენის ძალით. ხელოვნურად მიღებული ჟღერადობით ეს ძრავა მართლაც განუმეორებელ. Maserati-სთვის დამახასიათებელ ხმებს გამოსცემს. CTF-ის 8 საფეხურიანი ავტომატური კოლოფი გადაცემებს სწრაფად, ზუსტად, მაგრამ მაინც რბილად ხტავს. სრული ამ ძრავების ძალის გადანაწილება უკანა ღერძზეა ორიენტირებული. იქვია ბლოკირება და დიფერენციალიც. წინა და უკანა ღერძებს შორის წონის განაწილება 50-50-ია. სწორედ ამ ყოლაფრის დამსახურებაა, რომ Levante ნამდვილი სპორტული ავტომობილივით დადის. და მიუხედავად ამისა, ეს ავტომობილი მაინც საკმარისად კომფორტულია.
მისი კომფორტული სვლა სერიული პნევმატიკური დაკიდების დამსახურებაა. რაც ყველაზე საინტერესოა, მაზერატი ლევანტეს უგზოობაზე სიარულით შეუძლია. განახლებული ვერსიის ტესტ-დრაივი დუბაიში, რბილ ქვიშაში შედგა. ჩვენ ოფროუდის პროგრამა ჩავრთეთ, ESP გავთიშეთ და ყველაფერი შესანიშნავად იყო. იმიტომ რომ ძრავის სიმძლავრე ამ მანქანას არასდროს აკლია. საშიში მხოლოდ ის არის, რომ დიდი შანსია წინა ბამპერი დააზიანო, მაგრამ თითქმის დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ ამ მანქანის მყიდველს ეს არ დაემართება. ოფროუდზე არ წაიყვანს და იმიტომ. ვისაც დიდი კროსოვერები, ანუ Porsche Cayenne-ის და BMW X5-ის მსგავსი მანქანები მოსწონს, ეს იტალიური ალტერნატივაც შეუყვარდება. Maserati Levante სპორტული ავტომობილივით დადის და ამავდროულად კროსოვერისთვის დამახასიათებელ პრაქტიკულობას და კომფორტს გვთავაზობს.